ანტარქტიდა. ამას ხედავ. ერთადერთი კონტინენტი დედამიწაზე, სადაც ადამიანები არ ცხოვრობენ. და სადაც დღეს ჩემს 9 მილიონ გამომწერთან ერთად იმოგზაურებ. ანტარქტიდაზე მოხვედრა მარტივი არ არის. გარდა იმისა, რომ ეს მოგზაურობა საკმაოდ დიდ ფინანსებთანაა დაკავშირებული, ამ კონტინენტზე მოსახვედრა დრეიკის სრუტის გადასვლაა საჭირო. დრეიკის სრუტე გემებისთვის მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე რთულ და საშიშ საზღვაო მონაკვეთად ითვლება, ხოლო ყველაზე არასასიამოვნოდ გემზე მყოფი მგზავრებისთვის. დრეიკის სრუტის გადაცურვას 2 დღე ღამე სჭირდება და ის ყველაზე საშინელი გამოცდილება აღმოჩნდა ჩემთვის, რაც კი ოდესმე მგზავრობისგან მიმიღია. თავბრუს ხება გულისრევა და ნახოთ თუ გავუძლებთ. ეს არის ფასი, რომელსაც იხდი ანტარქტიდაზე მოგზაურობისას. რაც მთავარია ამ შორეულ მოგზაურობაში მარტო არ ვიქნები. ჩემთან ერთად იქნება კაკო, კიდევ ერთი ქართველი იუთუბერი. ეს ცუდია. რომლის წყალობითაც ჯერ გაყინულ წყალში ჩავხდი, აუ რაც ცივი წყალი იყო. შემდეგ კი წესების დარღვევის გამო გემის ადმინისტრაციაშიც დაგვიბარეს. სადგომში. ჩვენ ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდებით. ნახე რა ხმა გამოუშვა. რაც ამ მოგზაურობას კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება დედამიწის ყველაზე ხელშეუხებელ და ჯადოსნურ კონტინენტზე, ანტარქტიდაზე. და დღეიდან ჩემი კონტენტის წარმდგენი იქნება სადადღეო კომპანია Vizeri. Vizeri იყო ჩემი არხის სპონსორი, თუმცა დღეიდან კიდევ უფრო მეტ წვლილს შეიტანს ჩემი არხის განვითარებაში და იმ კონტენტის შექმნაში, რომელსაც ვაკეთებ თქვენთვის. ხოლო რაც შეეხება არხის გენერალურ სპონსორს, ლავინდებურად გახლავთ ასვლა. ანტარქტიდა დედამიწის ყველაზე ცივი, ქარიანი და მიუვალი კონტინენტია. ის არ ეკუთვნის არც ერთ ქვეყანას და არც არავინ ცხოვრობს აქ. მე-19 საუკუნემდე ადამიანებმა ამ კონტინენტის არსებობის შესახებ არც კი იცოდნენ. ანტარქტიდა 1820 წელს აღმოაჩინეს და კონტინენტის არსებობა ოფიციალურად სწორედ ამ პერიოდში დადასტურდა. დღესდღეობით ამ დაუსახლებელ კონტინენტს ყოველწლიურად 100,000-მდე ვიზიტორი ჰყავს. ანტარქტიდაზე მოხვედრა შესაძლებელია როგორც გემით, ისე თვითმფრინავით. თუმცა ეს საჰაერო მოგზაურობა არარეალურად დიდ თანხებთანაა დაკავშირებული. ამიტომ ტურისტების 90%-ზე მეტი გემით მოგზაურობას ამჯობინებს, რაც პრინციპში ასევე საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა. ანტარქტიდისკენ გემები უშუაიადან მიემგზავრებიან. უშუაია გახლავთ უკიდურესი სამხრეთ დასახლება არგენტინაში, რომელსაც ხშირად სამყაროს დასასრულად მოიხსენიებენ. რადგან ანტარქტიდაზე მოგზაურობა არგენტინიდან იწყება, პირველ რიგში მეც სწორედ ამ ქვეყანაში უნდა ჩავსულიყავი. ამჯერად თბილისიდან არ იწყება ჩემი მოგზაურობა. მიმყავები ვეგასში, ეხა აეროპორტში ვარ. აქედან მიფრინავ ჰიუსტონში, მერე გადაჯდომა მაქვს და მიფრინავ არგენტინაში, ბუენოს-აირესში, სადაც შევხვდები კაკოს. და იქიდან უკვე ერთად წავალთ უშუაიასკენ, საიდანაც იწყება გრანდიოზული მოგზაურობა ანტარქტიდისკენ. რა თქმა უნდა, მთელს ამ ჩემს მოგზაურობას ყველაფერს გაჩვენებ დაწვრილებით. წავედით. ვეგასიდან ჰიუსტონში ზუსტად 3 საათში ჩავფრინდი და ჰიუსტონი ბუენოს-აირესის რეისიც მალევე ავედი. ბიზნეს კლასით ვიმგზავრებ ჰიუსტონიდან ბუენოს-აირესამდე. ეკონომი მქონდა ნაყიდი და ბიზნესზე რომ გამოსულიყავ $6 ღირდა და დავააპგრეიდე ბილეთი. აბა ამ მოგზაურობას გაუმარჯოს. ერთმა მშვიდობით ჩამოგვიყვანოს უკან საქართველოში. 10 საათიანი ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული ფრენის შემდეგ ბუენოს-აირესის აეროპორტშიც დავეშვით. ჩამოვედი მეგობრებო არგენტინაში, ბუენოს-აირესში ვარ და ეს არის ჩემი რიგით 75 ქვეყანა. ყველაზე მთავარი, რასაც ვაკეთებ, როდესაც ჩავდივართ 4 ქვეყანაში, ვააქტიურებთ ინტერნეტს. არანაირი რიგში დგომები და ადგილობრივი სიმბარათის ყიდვები არ გჭირდება, რადგან არსებობს ნომიო. ნომიო არის აპლიკაცია, რომლის მეშვეობითაც სოფლიოს ნებისმიერ წერტილში გექნებათ საუკეთესო ინტერნეტი, საუკეთესო ფასად. დაახლოებით 2 საათში კაკოც მოვიდა. რაღაცა ტიპი მოვიდა რა, ცოტა ნაცნობი სახე კი აქვს და თქვენ ხო არ გესმენთ. და ბუენოს-აირესი უშუაიას ბორტზე ავედით. არგენტინის დედაქალაქიდან უშუაიაში ყოველდღიურად რამდენიმე ფრენა სრულდება.
ფრენის ხანგრძლივობა 3 საათია. უშუაიაში ჩამოფრენისთანავე ჩვენი ტრანსფერი ვიპოვეთ, რომელიც აეროპორტში ველოდებოდა. You are Soso and Nika? Yeah. Okay, you are the last one. Nice to meet you, Natalia. Nice to meet you too. Soso. Two Sosos. but Two Sosos. I can just take one Soso in the back. Okay. ავესტე. დაიწყო ჩვენი მოგზაურობა, მეგობრებო, როგორც ხედავთ, დაგვწნენ ჩვენი ექსპედიციის გემის წარმომადგენლები. ეხლა დაგვიყვანეს სასტუმროში, ერთი ღამე დავრჩებით უშუაიაში აქ სასტუმროში და ხვალ უკვე მივდივართ გემზე. აეროპორტიდან პირდაპირ სასტუმროსკენ წავედით, სადაც ერთი ღამე უნდა გაგვეტარებინა სანამ გემზე ავიდოდით. საკმაოდ მოშორებით არის ქალაქიდან უშუაიადან ეს სასტუმრო და როგორც ვიცი ძალიან მაგარი ხედები აქვს. შევიდეთ ნახოთ რა ოთახს მოგცემენ. აი ესეთი ნომერი გვაქვს უშუაიაში. ნახოთ როგორი ხედებია. რა მაგარი ხედებია ნახე. ანტარქტიდაზე მოგზაურობა საკმაოდ ძვირიჯდება, ძვირი სიამოვნებაა. სხვა ფასები აქვს. მაგალითად ჩვენ ეხა ეს ტური ერთ ადამიანს დაახლოებით $15,000-მდე დაგვიჯდა. არის 20,000, 30,000-იანი, 50,000-იანი ტურებით. საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა ერთი სიტყვით. უშუაიას აეროპორტიდან მოკლედ რაც ხდება, ყველაფერი შედის ტურის ღირებულებაში. და თუ რა შედის ამ ფასში, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ნახავთ აი ამ ვიდეოში. მეორე დღეს სასტუმროში ავტობუსმა მოგვაკითხა და გეზი პირდაპირ პორტისკენ ავიღეთ, საიდანაც ჩვენი გემი გადიოდა ანტარქტიდისკენ. აი ამ გემით, რომელიც ეხა ჩემს უკან არის, 10 დღის განმავლობაში მოგზაურებ ანტარქტიდაზე. ავედით გემზე, სადაც პერსონალი საკმაოდ თბილად და თავაზიანად დაგვხდა. გაუმარჯოს მაო ჩვენ მოგზაურობას. შემდეგ გავიარეთ ჩეკინი და ჩვენს კაიუტაშიც დავბინავდით. რამდენი ბარგი გვაქვს ძმა ეს რა არის? Thank you. სერიოზული ნომერი გვაქვს. აუ აივანი რა მაგარია ბიჭო. აი ესეთი ხედები გვაქვს ამ ეტაპზე. აი აივანი რო გვაქვს ეს ძალიან დიდი პლუსი. ხო. ხო და გამოხვალ აქ წესით მალე აისბერგები გვექნება წინ. აქ მოსასხდომიც გვაქვს. ესე გამოიყურება მეგობრებო ჩვენი სველი წერტილი. ნორმალური დიდი სივრცეა რა. აგე კურტკებიც დაგვახვედრეს. კაია რა კურტკის ამოღება არ დამჭირდა. მე კარგად მაქვს. Let's go. მეგობრებო, ჩემი ახალი ჩანთა უნდა გაჩვენოთ. ეს Acer მამაჩუკა, Predator-ი. ძალიან მაგარი ჩანთა, ალუმინის კორპუსი აქვს. აი ვერც გატყდება და ვერც ვერავინ გახსნის. ძალიან დაცული ჩანთა. ესე იხსნება, ანუ ზმეიკაზე არ არის რა. და შიგნითაც ძალიან კომპაქტურად ეტევა მოკლედ ყველაფერი. მადლობა Acer-ს ამ ჩანთისთვის. დავიძარით, მეგობრებო, დავიძარით. ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ. ესე როცა მიხარია რაღაც ვიდეოც მე კაი გამოდის ხოლმე. ასე და ამგვარად დავტოვეთ უშუაია და გეზი პირდაპირ ანტარქტიდისკენ ავიღეთ. სანამ საშინელ დრეიკის სრუტეს მივახლოვდებით, გაგაცნობთ გემს, რომელიც 10 დღის განმავლობაში ჩვენი სახლი იქნება. კრუიზი ეკუთვნის Aurora Expeditions, კომპანიას, რომელიც ოპერირებს ანტარქტიდასა და ჩრდილოეთ პოლუსზე. გემი 8 სართულისგან და 71 კაიუტისგან შედგება. ჯამში კი 120 მგზავრს იტევს. სხვადასხვა სართულებზე განთავსებულია 2 რესტორანი, ბარები, სატრენაჟერო დარბაზი, მაღაზია და ბიბლიოთეკა. გარე სივრცეში კი აუზით და ჯაკუზით სარგებლობა შეგიძლიათ. გემზე გქონდა სამჯერად იკვება და რა თქმა უნდა შედიოდა ტურის ღირებულებაში. არჩევანიც ნორმალური იყო და კერძებიც გემრიელი. ესე გამოიყურება ჩემი ვახშამი. კაკო უკვე საქმეზე გადავიდა. არ დავილოცო ძმაო, დავლოცავ ჩვენ გზას. ადგილ მოგზაურობას. ვახშმის შემდეგ ყველა მგზავრი ერთად შეგვრიბეს და უსაფრთხოების წესები აგვიხსნეს. შემდეგ კი ისევ ჩვენს კაიუტებში დავბრუნდით. დღეს ადრიანად ვიძინებთ 10 საათია და ოდნა უკვე დაიწყო გემმა მოძრაობა ყანყალი. ნახოთ, როგორი ხამე გვექნება, ჯერჯერობით კარგად ვართ. წინ დრეიკის სრუტე გველოდება. დრეიკის სრუტი ატლანტიკისა და წყნარი ოკეანეების დამაკავშირებელი ზოლია. აქ ხშირია ძლიერი ქარი და დიდი ტალღები. ტალღების სიმაღლე ზოგჯერ 10-15 მეტრს აღწევს, ხოლო ამინდი შეიძლება ნებისმიერ წამს შეიცვალოს. ამის გამო დრეიკის სრუტი ანტარქტიდისკენ მიმავალი კრუიზებისთვის ხშირ შემთხვევაში დიდი გამოწვევაა. ისტორიის მანძილზე დრეიკის სრუტეში ასეულობით გემი ჩაძირულა.
დღეს თანამედროვე ტექნოლოგიების წყალობით გემები ძალიან იშვიათად იძირება, თუმცა ხშირია სხვადასხვა დაზიანებები დიდი ტალღების გამო. მიუხედავად ყველაფრისა, დრეიკის სრუტე რჩება ერთ-ერთ ყველაზე სახიფათო და არა სასიამოვნო საზღვაო მონაკვეთად პლანეტაზე. ისეთი შეგრძნება რა? თითქოს ფრალი ხარ რა. პირველ დღეს დრეიკის სრუტეში ძალიან დიდი ტალღები არ იყო. თითქოს ოკეანეც შედარებით წყნარი ჩანდა. თუმცა გემი მაინც გვარწევდა. რაც გულისრევას და თაბრუსხვევას იწევდა. ამიტომ გადავწყვიტეთ წამლები დაგველია. წამალი დაგვერ ზემოთ გადაგვარჩენს აგი ეს არის ეს ფრინავი უნდა ეხატოს. თქვენი პლეისმენტი შეიძლება იმედია მიშოლის. პახმელიაზე რო იღვიწებ და გული რო გერევა აი რაღაც ეგეთი შეგრძნება. ეს რა ხოცია შეკ. თავს იმხნევებ თუ? არ უნდა მოვდოდე. სამოგავისეირნა. გასეირნების ხასიათზე დიდად არ ვიყავი, რადგან როგორც კი ფეხზე ვდგებოდი თაბრუსხვევა და გულისრევა ძლიერდებოდა. ანუ როცა წევ ხარ, ბევრად კარგად ხარ რა. როცა ფეხზე დგები, მე პირადად ეგრე გული მერევა თავბრუნე ხო. ველოდებოდი წამლის მოქმედებას, თუმცა უშედეგოდ. გემის ეკიპაჟი კი გვეუბნებოდა, რომ ტალღები ნელ-ნელა კიდევ უფრო მოიმატებდა. You are not sick? I took the sickness pill last night. That's why I'm feeling fine. It's good? Yeah, it's good. It's really good. We have ხო დავამატო. 2 tablets inside. You just have to take 1 tablet every 8 to 12 hours. Thank you. Good morning. იმედია გადავრჩებით. რადგან ჩვენმა ტაბლეტებმა არ იმოქმედა, კიდევ ერთი წამალი დავლიეთ, რომელსაც მთელი ეკიპაჟი სვამდა. აი მე უნდა წავიდე რა. ვერ შეჭამებ. ეს კავალდები არის ყველგან. გული რო აგერიოს. ჩვენი ძმაც დაეცა ბრძოლის ველზე. ორი სიტყვით რო შევაფასო შეიძლება. აი თავიდან კარგად ვიყავი და ეხლა საჭმელი რო ჭამე ეგრე თავბრუსხვევა გულისრევა და ნახოთ თუ გავუძლებთ დრეიკის სრუტის შემოტევებს. წამლის მოქმედებამ ცოტა დააგვიანა და სამწუხაროდ დრეიკის სრუტის შემოტევებს მე ვერ გავუძელი. მივასწრო ოთახში. მოკლედ ეს არის იმის საფასური, რაც უნდა ვნახოთ ანტარქტიდაზე. ნახოთ რამდენად ღირს საფასურის გადახდა. გარდა უდიდესი თანხისა. ოფასარი არა. ამასობაში წამალმაც დაიწყო მოქმედება და ჩვენი ხასიათიც გამოკეთდა. ძბილიკებს ბანცალ რომ გავუყვები. ანტარქტიდის საფრთხილო როგორ ადამიანი. და მეგობრებო, უკეთესობა. გული აღარ მერევა. იმდენად კარგად გავხდი, რომ უკვე ჭამაც შემეძლო თავისუფლად. ვახშმის დროს ავსტრალიელები გავიცანით და ერთ-ერთი მათგანი ტრიო მანდილის დიდი გულშემატკივარი აღმოჩნდა. So you listen their music. Yeah, I like folk music. ავსტრალიელები არიან და ტრიო მანდილი გიხსენის. ფასები რო განსხვავებულია მეგობრებო, აი ამ წამს დამტკიც და თვითონ გადაიხადა 20,000 აი ამ ტურში $20,000. ესეთი ძვირი რო არ დაგიჯდეთ მსგავსი მოგზაურობა, ან ზოგადად ნებისმიერი მოგზაურობა, სადაც არ უნდა მიდიოდეთ, ტურისტული კომპანია Around the World დაგიხმარებათ, რომ დაჯავშნოთ ნებისმიერი მიმართულებით მოგზაურობა. დაგვიკავშირდით. ასე და ამგვარად მიიწურა რიგით მეორე დღე გემის. იდეალური დილა გათინდა მეგობრებო, თავს ძალიან მაგრად გრძნობ. აღარც თავბრუნ მეხვევა, აღარც გული მერევა, მიუხედავად იმისა, რომ გემი ისევ მაგრად ირწევა. დილით დიდი ტალღების მიუხედავად ადრიანად ჩავედით საუზმეზე. სერიელია მაგიდები, როგორც ჩანს, პირველები ჩამოვედით დღეს. კაცი შვილი არ არის. და გემის მომსახურე პერსონალიც დავიმეგობრეთ. You are not sick? No, big beer every night, 2 beers. No pills? No pills. აუ რა კაცია. Just beer. Yeah, man. ჩვენ ლუდს არა, მაგრამ ყოველ 12 საათში ერთხელ წამალს ვსვამდით. ეხა კიდე დავლე ერთი წავალი და იმედია რომ იმოქმედებს. ეს წამალი გულისრევას ხსნიდა, თუმცა გვერდითი ეფექტებიც ჰქონდა. ეს წამლები იწევს ძალიან ძილიანობას რა. სულ მინდა რომ ეძინოს. რას თავარია გულისრევა იმდენად აღარ მაქვს, თუმცა აი
მთელი ეს პერიოდი რა, ეს დრეიკის სრუტეში რაც შევედით, სულ გაბრუებული ვარ, რაღაცა კონცენტრაცია მიჭირს. შევეგუე რა, მოკლედ ამ ჩემ მდგომარეობას. რავი, ესე ვცდილობ, რომ რაღაცეები ვაკეთო რა, ვიმოძრაო მაინც და მხოლოდ საწოლში არ გავატარო დრო. თუმცა ეს მაინც და მაინც კარგად არ გამოგვდიოდა. კარგი ის იყო, რომ გემზე ინტერნეტი გქონდა. და ასე თუ ისე გაგვყავდა დრო. გარესამყაროსაც იდეალურად უკავშირდებოდით და ვიდეოზარების განხორციელებაც შეგვეძლო. მამა, შენ გენაცვალე. დღის მეორე ნახევარში ტალღებმა ძალიან